საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა დღეს თელავში სასტუმრო ჰოლიდეი ინი გახსნა. 85 ნომრიანი სასტუმრო, რომელშიც 50 ადამიანი დასახმდა, სახელმწიფო პროგრამის აწარმოების საქართველოში მხარდაჭერით გაიხსნა. პროექტის ინვესტიციის ჯამულმა ღირებულებამ 15 მილიონი ლარი შეადგინა. არაჩვეულებრივი ობიექტი შეემატა კახეთს, შეემატა თელავს, დასაქმდა 65 ადამიანი. ძალიან ნიმზიდველი, საინტერესო ობიექტი არის, საინტერესო სასტუმროა, რომელიც აქამდე ჯერ კიდე სატესტო რეჟიმში მუშაობის პერიოდშიც კი 50%-ზე მეტად იყო დატვირთული და ამიერიდან კიდევ უფრო მეტად დაიტვირთება და სტუმრობენ როგორც უცხოელი ტურისტები, ესევე ჩვენ თვითონ ესე იგი საქართველოს მოქალაქეები ჩამოვდივართ. შესანიშნავი ობიექტი არის შაბათკვირის გასატარებლად, არდადეგების გასატარებლად. ტურისტ დიდი წილი აქვს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში და ნებისმიერი ასეთი ობიექტი არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და რა თქმა უნდა თელავისთვის. დღეს მიხარია რომ უკვე ოფიციალურად გაიხსნა ახალი სასტუმრო თელავში, შემოსულია საერთაშორისო ბრენდის სახელით Holiday Inn.